5 დაღუპული, 508 ინფიცირებული და 348 განკურნებული. ასეთია კორონავირუსის სტატისტიკა ამ დროის მონაცემებით. COVID-19-გან ქვეყანაში სულ 63 ადამიანი გარდაიცვალა. ინფიცირებულთა საერთო რიცხვი კი 9753-ია. კორონავირუსით გარდაცვალების 5 შემთხვევიდან 3 აჭარაში დაფიქსირდა, 1 თერჯოლაში და 1 თბილისში. გარდაცვლილები ასაკოვანი პირები არიან, რომლებსაც ვირუსთან ერთად თანხლები და ავადებებიც ჰქონდათ. ერთ-ერთი გარდაცვლილი პოლიციელი. Მას კორონავირუსთან ერთად ფილტვების პნევმონია, გულის იშემიური დაავადებები და შაქრიანი დიაბეტი ჰქონდა. აღნიშნებოდა ორმხრივი პნევმონია, ტოტალური სუნთქვის მწვავე უკმარისობა, რის გამოც პაციენტი დაინტუბირებული იქნა და გადმოყვანილი იქნა ჩვენთან კლინიკაში, მოთავსდა რეანიმაციულ განყოფილებაში. ჩვენთან ჩატარებული ღონისძიებების მიუხედავად, რამდენიმე საათში პაციენტი გარდაიცვალა. 70 წლის მამაკაცი, რომელიც 30-ში შემოვიდა ჩვენთან, შემოსვლისთანავე დაუდგინდა მას ორმხრივი პნევმონია, სუნთქვის მწვავე უკმარისობა, რამდენიმე დღეში გადაყვანილი იქნა მარტვით სუნთქვაზე, მიუხედავად ჩატარებული ღონისძიებებისა, 6 ოქტომბერს გარდაიცვალა. 24 საათში გამოვლენილი ახალი შემთხვევებიდან 111 დედაქალაქში დაფიქსირდა. სპეციალისტები ამბობენ, რომ თბილისში ინფიცირების რიცხვი მნიშვნელოვნად იზრდება და ამიტომ განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო. კორონავირუსი დაუდასტურდა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის თანამშრომელს, თუმცა ის თვით იზოლაციაში იმყოფებოდა. ვირუსი დაუდგინდა თბილისის ცენტრალში ოქროს ბირჟის კიდევ 3 თანამშრომელს. Და იმატებს თბილისში 22%-ია უკვე 111 პაციენტით. იმერეთში გახლავთ 91 ახალი დადასტურებული შემთხვევა, სამეგრელო ზემო სვანეთში გახლავთ 25 ახალი დადასტურებული შემთხვევა, გურიაში გახლავთ 8, ქვემო ქართლსა და მცხეთა-მთიანეთში არის 5-5 პაციენტი ახალი, ხოლო შიდა ქართლსა და კახეთში 2. ისევ სამნიშნა რიცხვით გაიზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა აჭარაში, თუმცა დღეს კორონავირუსისგან განკურნებულთა რაოდენობა ინფიცირების ახალ შემთხვევებს გადააჭარბა. ბოლო 24 საათში ინფიცირების 259 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, ხოლო განიკურნა 280 პაციენტი. დღეისათვის COVID კლინიკებში მკურნალობას გადის 472 პაციენტი, მათ შორის 15 გახლავთ ბავშვი და 20 არის ორსული. რეანიმაციაში მოთავსებული არის 23 პაციენტი. რაც შეეხება COVID სასტუმროებს, აქ 886 COVID ინფიცირებული იმყოფება ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ და მათ შორის 92 არის ბავშვი. ბინაზე მკურნალობას აგრძელებს და ონლაინ კლინიკების მეთვალყურეობის ქვეშ არის 1000-მდე ინფიცირებული. COVID-19-ის ახალი შემთხვევები დაფიქსირდა იმერეთში, სამეგრელოს ზემო სვანეთის რეგიონში, გურიაში, ფოთსა და რუსთავშიც. ვირუსით ინფიცირების მაღალი ტენდენცია ოკუპირებულ აფხაზეთშიც. კორონავირუსით კიდევ 103 ადამიანი დაინფიცირდა. ოკუპირებულ რეგიონში ამ დროისთვის კორონავირუსის 1868 შემთხვევაა დადასტურებული, მათგან 15 გარდაიცვალა. მომატებული შემთხვევების გამო მოქალაქეებს პირბადის დარების, სოციალური დისტანციისა და ჰიგიენის წესების დაცვისკენ მოუწოდებს ქვეყნის პრემიერი. მთავრობის მეთაური მოქალაქეებს არწმუნებს, რომ ჯანდაცვის სისტემა ვირუსს უმკლავდება და სხვა ქვეყნებთან შედარებით მთავრობა პანდემიის ეტაპს ეფექტურად მართავს. გახარია ოპოზიციისა და ექსპერტების კრიტიკასაც პასუხობს და ამბობს, რომ ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებას ეპიდემიოლოგიურ რჩევებს აძლევენ, მხოლოდ პოლიტიკურ ქულებს იწერენ. ინფიცირებულის კონტაქტი როგორც კი ვართ, უნდა გადავიდეთ თვით იზოლაციაში და რაიმე სიმპტომი თუ არ გვაქვს, უნდა ვიყოთ ოჯახის ექიმის მართვაზე. დღეს სამედიცინო სისტემის კრიტიკული და მძიმე პაციენტების მართვის ინფრასტრუქტურა მთლიანად ქვეყანაში არის სრულად მზად, იმისთვის რომ მძიმე და კრიტიკული პაციენტები მართოს სწორედ. ამისთვის არის შექმნილი კლინიკური ჯგუფიც, ამისთვის ჩვენ უკვე შევქმნით რეანიმატოლოგების ცალკე ჯგუფი, რომელიც ქვეყნის მასშტაბით სრულად მართავს ამ პროცესს. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ პირბადე უნდა გავიკეთოთ და სოციალური დისტანცია უნდა გავიკეთოთ, დავიცვათ მხოლოდ და მხოლოდ პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკური აღდგენა იყოს სხვებთან შედარებით უფრო ეფექტური და სწრაფი. მე დარწმუნებული ვარ, რომ გრიპის ვაქცინის დეფიციტი ქვეყანაში არ იქნება. კონტაქტირებული ადამიანი ყოველგვარი ტესტირების გარეშე დაუყოვნებლივ გადადის თვით იზოლაციაში, მე ეს წინა ბრიფინგზეც მოგახსენეთ და შემდეგ ის ან каранტინში თუ თვითიზოლაციის საშუალება არ აქვს და 12 დღის შემდეგ თუ ის გახლავთ უსიმპტომო და ზოგადად ინფიცირებულებში დღეს უსიმპტომოთა რიცხვი დაახლოებით 30-დან 40%-ამდე ვარირებს,
თუ ის გახლავთ უსიმპტომო, ის ყოველგვარი ტესტის გარეშე 12 დღის შემდეგ გახლავთ თავისუფალი. კანცელარიაში გამართულ ბრიფინგზე პრემიერი აჭარაში იმ მოქალაქეების პროტესტსაც გამოეხმაურა, რომლებიც კორონა პანდემიის გამო დაწესებულმა მკაცრმა შეზღუდვებმა აზარალა. გიორგი გახარია ამ ადამიანებს დახმარებას პირდება. ბათუმის შემთხვევაშიც, როგორც კი ჩვენ ეპიდემიოლოგიურ ციფრებს დავინახავთ, რომ უკვე ქვემოთ წამოვა, ამ შეზღუდვებსაც მოუხსნით. ეს არის ჩვენი ტაქტიკა. რა თქმა უნდა, ერთი კვირით, ერთი თვით, ან ორი თვით გაგრძელებული შეზღუდვები დისკომფორტს უქმნის ადამიანებს, სოციალურად ფონსაც ამძიმებს. მაგრამ ყველა ამ შემთხვევაში მას შემდგომ, რაც ეს ყველაფერი სრულდება, ჩვენ სოციალური დახმარების საკმაოდ სერიოზული სტრუქტურა და პაკეტი ქონდა შეთავაზებული. ამას ყველაფერს გავაგრძელებთ. ვინმეს ეჭვი ხო არ ეპარება იმაში, რომ ეს ყველაფერი დასრულდა, ხო? ყველა ხო ხვდებით, რომ საქართველო კი არა, სოფლიო გლობალურად არის ამ პრობლემაში. კორონავირუსის ვაქცინა ხელმისაწვდომის სავარაუდოდ მომავალი წლის გაზაფხულზე იქნება. განცხადება საგანგებო ბრიფინგზე დღეს დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა გააკეთა. ბრიფინგზე ისაუბრა ჯანდაცვის მინისტრმაც. ეკატერინე ტიკარაძემ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს ხელფასის 50%-ით გაზრდის დაპირება მისცა. ჩვენ ხსნით პორტალს და ამის საშუალებით ჩვენს უკვე სხვა კლინიკებს ვაძლევთ საშუალებას, რომ მიაწოდონ ჩვენს მოსახლეობას ის სერვისების უწყვეტობის მიზნიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენს მოსახლეობას ესაჭიროება. სერვისის მიწოდება შეუძლებელი არის ექიმების გარეშე და ეს თავისთავად გულისხმობს იმას, რომ ექიმი, რომელიც არ მუშაობს COVID სასტუმროში, ის მიგრირებს უკვე სხვა საავადმყოფოში, სადაც ის განაგრძობს თავის სამუშაო პრაქტიკას და მიაწოდებს ჩვენს მოსახლეობას უწყვეტ სერვის, პირობითად ქირურგიის რომელიმე კონკრეტული დარგის მიმართულებით ან თუნდაც რეაბილიტაციის მიმართულებით. ერთის მხრივ სახელმწიფო, მეორეს მხრივ საზოგადოება და განსაკუთრებული როლი აქვს დამსაქმებლებს, ჩვენ შევქმნით სპეციალური პროტოკოლი, რომ დამსაქმებელი და ხემძღვანელი იქნება ეს საჯარო კერძო დაწესებულება. ვალდებულია, რომ თერმოსკრინინგი აუცილებლად წარმოოს, რომ ყველა სიმპტომიანი ადამიანი ან ინფიცირებულთან კონტაქტირებული სწრაფად გადაიყვანონ კარანტინში ან თვითიზოლაციაში. ამის პასუხისგებლობა მათ უნდა ჰქონდეთ და რა თქმა უნდა სამედიცინო სფერო, ჩვენ ჯანდაცვის მუშაკები და ჩვენ ერთობლივად, როგორც ითქვა ეს ადაპტაციის ფაზა, ანუ თანაცხოვრების ფაზა კორონავირუსულ ინფექციასთან ერთად კიდევ დაახლოებით ერთი წელის უმცირე უნდა გავიაროთ. იმიტომ რომ კორონავირუსის მაჩვენებლის რეკორდული ზრდის ფონზე ხელისუფლება შეზღუდვების დაწესებას არაპირებს. ვირუსის მეორე ტალღის გამო კი ევროპის ქვეყნების ნაწილი ახალ რეგულაციებს აწესებენ. ბერლინში 23 საათიდან დილის 6 საათამდე ყველა რესტორანი და ბარი იხურება. იტალიაში კი ქუჩაში გასვლის დროს მოქალაქეები ვალდებულები იქნებიან ნიღბები ატარონ. ბელგიაში ოჯახის წევრების გარდა 3 ადამიანზე მეტი შეკრება იკრძალება. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა უკვე 26 მილიონს გადააჭარბა. გარდაცვლილია მილიონზე მეტი ადამიანი. პირველ ადგილზე კლავს შეერთებული შტატებია, მეორეზე ინდოეთი, მესამეზე კი ბრაზილია.